მოკლე კომენტარი ნებელს ვიტყვირო სამწუხარო. მეტი რა შემეძლია თქვა, არის სამწუხარო. ახლა მე ჯერ არ მინდა დასკვნები გავაკეთო რა. გამოძება მიდის. უდანაშაულობის პრეზუმცია არსებობს და შესაბამისად მანამ სასამართლო არ იტყვის პეტრეზე თუ პავლეზე რომ ვინმე მრამე. ხო, თუმცა ფონი თავისთავად არ ახლა არც იმას ველოდები, იმის მოლოდინიც არ მაქვს, რომ საგამოძიებო ორგანოები დაუშვათ უსაფუძვლოდ მოქმედებენ. ამას ვერ ვიტყვი. მინისტრის მოქმედება ამ შექმნილ თარებაში შეიძლება ითქვას, რომ ადეკვატურია. ახლა როგორც ჩანს, მან იგზნო პასუხი, ყოველ შემთხვევაში ეს არის პასუხისგებლიანი ადამიანის ნაბიჯი. თავარი რა არის? მაინც არ ვიცი, ეს უკვე მიმდინარე კი არის, მაგრამ უკვე მოხდა. თავარი არის ის, რომ ამ შექმნილმა რეალობამ ვითარებამ არ ავნოს ძირითად საქმეს. გამოჩნდება რამდენად სისტემური იყო, დავუშვათ ხარვეზები, დარღვევები, გადასტომები და ამავე დროს გამოჩნდება ისიც, უკვე გამოჩნდა უფრო სწორედ ისიც, რომ იცი, სახელმწიფო ფეხზე დგას. ეს შემთხვევა იქნება მაგალითი სხვებისთვისაც, ვისაც შეიძლება აწუხებდეს დუნებები. ჩვენ გვქონდა პრეტენზიები წინა ხელისუფლების მიმართ ზუსტად ამ კუთხით, ხო, რომ ელექტრო კორუფციას ქონდა ადგილი. ხო და სავსებით სამართლიანია რეაგირებები პრემიერის მხრიდან და არამარტო პრემიერის მხრიდან, თუ ასეთის ნიშნების აღმოჩენის, ამ კორუფციის ნიშნების აღმოჩენის შემთხვევაში იქნება ძალიან მკაცრი რეაგირება. ელიტური კორუფცია შეიძლება იყოს მაშინ, როდესაც გახსნა ხდება ვერტიკალს. ამიტომ მე ამას ვერ ხედავ. ვერტიკალზე ეს ნიშნები არ ჩანს. თუ სადმე რომელიმე სეგმენტში ვინმე ეცდუნა, მაგერ რეაგირებაც უკვე დაწყებულია. ისე რომ თავისთავად შემაშფოთებელი ფაქტიკია, მაგრამ მე აქ ვერ ხედავ ზუსტად სისტემურობას, ვერ ხედავ ზოგადად ხელისუფლების ვერტიკალში.